სანამ ვიდეო დაიწყება, მინდა გთხოვოთ, რომ დააკლიკოთ სარეკლამო ბანერის, რათა დაეხმაროთ არს განვითარებაში. მოგესალმებით მეგობრებო, აი მეც დავბრუნდი და დაგიბრუნდით, რა თქმა უნდა, ისევ ჯეტია ხუთით და დღევანდელი ვიდეო მიუძღვენი უკვე არა რაღაც საიდუმლოებებს, არა სუპერ გმირებს, არამედ ისევ მანქანებს და ეს იქნება ჩემი რიგით მესამე თუ მეოთხე ვიდეო, მგონი აღარ მახსოვს ზუსტად, ნუ მერამდენი არის, ხო, რიგით მანქანების სერიაში, ესე იგი, ხო, დღევანდელი ვიდეოც იქნება მოკლედ მანქანებზე და დღეს მინდა გაჩვენოთ ორი ძალიან მაგარი მანქანა, ესე იგი, პირველი, რომელიც თქვენ thumbnail-ზე ნახეთ და მეორე არის უკვე რიგით Ferrari. და ესე იგი, ახლა მოდი ჯერ Mustang-ს გაჩვენებთ, როგორი არის, როგორ გამოიყურება, როგორ შეიძლება მოკლედ დავატუნინგოთ ის მანქანა და შემდეგ უკვე ფერას გაჩვენებ და უკვე ფერას დავატუნინგებ და გავტესტოთ შემდეგ უკვე ორივე მანქანა გზაზე. ნახოთ, რომელი უფრო კარგად დრიფტავს, რომელს უფრო კარგი მოჭიდება აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი, მოკლედ შევიდეთ აი აქ, შემდეგ აქ, შემდეგ აქ შევდივართ და რა თქმა უნდა, აჰა, აქ უნდა ჩაწეროთ აი ესეთი რაღაცა, მაგრამ ესეც არ გაქვთ, მოდი რა თქმა უნდა არ ჩაწეროთ, რადგან თქვენთან არ ჩამოვარდება ეს მანქანა. ხო, და ეხა მოდი ეხა ავირჩიოთ ჩვენ რომელიმე ადვილად მისადგომი აი ესეთი პროფილაქტიკა, ესე ვთქვათ, ხო, ესე იგი, აქ გზები არა მაქვს გახსნილი სამწუხაროდ, რადგან ჯედია ხუთი გამეკრაშა, რაღაც საკმაოდ ბევრი მოდები ჩაგდება, მომივიდა შემთხვევით, ნუ როგორ მომივიდა ეს არ ვიცი ეხა ნამდვილად, მე როგორ შემეშალა მოდების ჩაღრა, მაგრამ ну хтеба холме да хо გამეკრაშა მოკლედ ჯედია 5 და შემთხვევით კიდე ერთი ძალიან უაზრო ადამიან მართა ჩამოსორებული თამაშით წავშალე. ხო, და გამომდინარე აქედან გზები, აი ესეთი არის, ну რა გზებზე წვარ, ნავლები აი ამას კი ხედავთ ეხა თქვენ თვითონაც, აი აქ ვარ ნამყოფი, აი იქ, აი იქ და მოკლედ რაც ჩანს აქ ყველგან ვარ ნამყოფი და ხო, ну პრინციპში მოდი წავიდეთ ეხა უშუალოდ აი ჩვენი დანიშნულების ადგილას. მოდი დრო რომ არ დავკარგოთ, აი ესეთ რაღაცა სვიზამ, უნდა გადავტელეპორტირდე იქ. აი ესე. და ჩანდავა ეს არ უნდა მექნა. ნახეთ, სადგან ჩერდა. ნუ ეს ნამდვილად არ უნდა მექნა, მაგრამ რაღაცნაირად კარგიც კი გამოვიდა, ესე იგი, ხა. და აქ როგორ ჩავიდე? ნუ იქიდან ვერ გადავხტები, რადგანაც იქ ჯებირი არის თუ რაღაც მოკლედ, აი ესე წავედით. წავედით და აჰა. დავეშვით მშვიდობიანად მოკლედ ხმელეთზე და ხო, ნუ პრინციპში აქ რატომ შემოვედი აქვე? ბარემ დავარიფეირებ, ესე იგი, ჩვენს Mustang GTR-ს შევიდით აი ესე. ნუ ნახოთ, ესე იგი, რების დაყენება შეგვიძლია, ესე იგი, ამ მანქანაზე. კარგი. დავარიფეიროთ ჯერ აი ესე. და დავიწყოთ ეხა ესენი ბრონი, ნუ ბრონი ესეთი არაფერი არ არის მანქანისთვის, ეხა ნუ როგორ არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ეხა გარეგნულად ჩვენ ვერ მოვჩნევთ ვერანაირ ცვლილებას. გადავიდეთ შემდეგზე, ესეც მუხრუჭები და გადავიდეთ ეხა ბამპერებზე, აი ესე. აუ, მხოლოდ ეს ბამპერი მაქვს გახსნილი? აუ, ნახეთ ესენი დაბლოკილი არის და ნახეთ რა ბამპერებია. აუ, სამწუხაროდ ესენი დაბლოკილი მაქვს და ვერ ვამაგრებ, რა ძალიან წის, რადგან აი ამის დამაგრება მინდოდა ეხა. აი ნახეთ რა მაგარი არის. ნუ ესეც არა, ეს რაღაც დიდი არის. ნუ ესეც დიდი არის, მაგრამ ამასთან შედარებით, აი ამასთან შედარებით უფრო მეტად ლამაზი აი ეს არის. ნუ ესეც კარგი არის, მაგრამ კარგი ამ შემთხვევაში იყოს ეს, რომელიც გვაქვს გახსნილი. ნუ სამწუხაროდ. კარგი, გადავიდეთ ეხა უკან. ესე იგი, აჰა, ეს ვარ გახსნილი თუ არ გვაქვს? ვაიმე, არც ერთი არ მაქვს გახსნილი და ნახეთ რა ძალიან მაგრობები არის აი ეს განსაკუთრებით. ნუ კარგი, დავანებოთ მაშინ ამევს თავი და გადავიდეთ უკვე ეს ჩეისის რა არის. აჰა, ხო, ქეისები. ესე იგი, ქეისი ამჭირდება, აი ესეთი გისოსები მოკლედ ამჭირდება, რაღაც არ უხდება ამ მანქანას. გადავიდეთ შემდეგზე. ну самцохороц равис чадма არ შემიძლია, რადგან ესეც არ არის გასნილი, რადგან მისიები არ მაქვს შესრულებული. ოხ, მოკლედ რა. აჰა, ამის დამაგრება შემიძლია, კარგია, ნახოთ აბა ესენი. აუ, ნახეთ ეს რა მაგარია. ну ესეც კარგი არის და აი ეს ვაფშე მაგარი და ნახეთ ჩიგნით ძრავი და რაღაც ნაწილები ჩანს. კარგი, კარგი, ავირჩიოთ აი ეს.
ну сигнали, რა თქმა უნდა, არ გვინდა. შემდეგ აი ესეთი შუქები, neon layout, ესე იგი ბოლომდე აი ესეთი და დავუყენოთ მოდი ამას ჩვენ ლურჯი. აი ესე. ლურჯი ნახდა თუ ხდება პლეიტი, აჰა. ნომერი მოდი იყოს შავი, რა თქმა უნდა. აი ესე და გადავღებოთ. Ну, моди барем, გადავღებოთ. Цითელი ფერი კი უხდება, მაგრამ ნახოთ აბა როგორი იქნება სხვა ფერების შემთხვევაში. მეიტი არის აქ ძალიან მაგარი და ნახოთ აბა თეთრი კი უხდება თეთრი. Ну, ლურჯი არა. Арц ეს, арц ეს. Ну, арц ეს არ უხდება, ეს მეტუმეტეს ეს კარგი არის, მაგრამ ის ჩოლებრივი მეტალისფერი цითელი უფრო გამოკვეთილი თუ რაღაცნაირია რა მოდი ჯობია ერთი სიტყვით ამას. Ну, ეს არა, ეს არა, ეს არა. ხო, ну, ესენი არა. Ну, პრინციპში, მოდი ეს მანქანა ჩვენ დავტოვოთ ისეთი, როგორიც არის, რადგან აი ნახეთ ძალიან უხდება ეს ფერი და გადავიდეთ ახლა შემდეგზე. აჰა, სახურავი. Ну, ამის შეცვლა არ მინდა. ნახოთ აბა ესენი. აჰა, ეს ქვედა ბოლოები შევცვალოთ. არა, არ შემიძლია მათი შეცვლა, არა და რა кай რაღაცებია ნახეთ. კარგი იყოს, მოდი ეს ისევ. სპოილერი ნახოთ აბა. Ну, ეხა ქვემოთ დაბლოკილებია და რა თქმა უნდა, ეს ქვემოთები უფრო კარგი იქნება, რადგან უფრო ძვირი წყის ნახეთ. Ну, ეს არა, ეს არა. ეს საკმაოდ დიდი არის, არ უხდება, მაგრამ ნახოთ, მოდი. არა, რაღაც პონჩი კი. რაღაც პონჩი უხდება. კარგი, ჩავიდეთ ეხა ქვემოთ. Ну, ეს ჩოვლებრივია და ესე ჩოვლებრივი. კარგი, ამ შემთხვევაში დავამოგრო ჩვენ აი ესეთი. Да, нахот аба კიდე დავაგდოთ ესე იგი пассатка. ესე რა თქვათ? Да, ესე, холоდ ერთი შეგვიძლია რომ დავწიოთ ესე იგი მანქანის სიმაღლე და იყოს. რატომაც არა, ტრანსმიშენი. ნახოთ აბა. სპორტული თუ მოდი, კარგი იყოს, რბოლის. კარგი იყოს აი ესეთი. და турბო. Ну, турბო რა თქმა უნდა, გვინდა. პრობლემი არა. Ну, პრობლემი რა, საბურავები უფრო სწორად. და კარგი, მოგლედ, გავედით ესე იგი ჩვენ აქედან, აი ესე და ნახეთ რა მანქანა გამოვიდა. ძალიან მაგარი. აი ნახეთ პროსტა როგორ ბზინავს რა, აი მანქანა არის რაღაც შედევრი. ძალიან მაგარი მანქანა გამოვიდა ეხა. რავი, დასაწუნი მე მგონი, არაფერი არ აქვს. ვოთ დამეთანხმებით და კარგი, მოდი ეხა ბარემ ფერარიც გავაკეთოთ, დავატუნინგოთ, რატომას არა. ხოლმე ეს მანქანა ხო არა. და მიუყენოთ მოკლედ აი ამ მანქანას გვერდით. მოდი ეს ჩავაყენოთ აი აქ. აი ესე. და ეხა იმედია მეორე მანქანას რომ ავირჩიო, ეს მანქანა მოპარული ან რაღაც ეგეთი არ დამხვდება აქ. გადავიდეთ აი ესე. დაიკეტოს ავტომატურად კარები. და დავითრიოთ ახლა ჩვენ. აჰა, მეგობრებო, ესე ჩვენი ფერარი და ნახეთ იმ მანქანასთან შედარებით როგორი პატარა და რაღაცნაირია. Ну, ара. მე Mustang GT-R მირჩენია, ბევრად. აი, ნახეთ, დავიდეთ ახლა მიუღენებ ამას მე გვერდით. აი ესე და მოდი მანქანა ბარემ უშუალოდ აი ესე ქუჩაში გავაკეთოთ. მოდი შევიდეთ სად, სად. ისე სად ჯანდაბაში ახლა. აჰა, modification-ები აქ არის. აი ესე და აი ესე. აჰა, modification-ებში მეტი არაფერი არ უმოგდება, მაგანას დავიჯერო. ოკეი, ჯი, ნამდვილად არ მინდა, ბრეიქსები აქვს. Ну, პრინციპში ამ ფერარს მეტი არანაირი ის არ უმოგდება, ესე იგი ბამპერი და არც სპოილერი და არაფერი ვითომ. Ну, კარგი, მოდი ჯერ შევადაროთ, აი ნახეთ. რა ცხოვრება არის აი ეს Mustang-ი ამ Ferrari-თან შედარებით. ნახეთ, ჯერ რამხელა არის ამ პატარა Ferrari-თან შედარებით. Monster-ი არის უთა ის Mustang-ი. Ну, თქვენი აზრიც დააფიქსირეთ, მეგობრებო, კომენტარებში, რომელი მანქანა უფრო მოგეწონათ, აი ეს Ferrari თუ აი ეს წითელი Mustang-ი და ეხლა მოდი შევიდეთ. შევიდეთ აი აქ და ნახოთ აბა ბამპერები ან სპოილერები თუ მაგრდება. მაგრამ რავი, არ ვენდობი. მაინც ამ მოდმენიოს შეიძლება კი უმაგრდება და მე არ დაუმაგრე, კარგი. დავწყოთ ესე იგი. არა. ჩანდაბა არ უმაგრდება. Ну, რაც იყო ესე იგი, მოდმენიოში სწორედ ისინი დაუყენდა ესე იგი ამ მანქანას.
და ჯანდაბა, აი ვიცოდი, ვიცოდი რომ ეს მანქანა აგიდან გაქრებოდა, მაგრამ არა უშას მეგობრებო, მოდი ეხა ამას გადავღებ ამ მანქანას paint menu-ში. აი ესე და დავაყენოთ რა, Chrome-ი გარგია ვითომ, არა. საერთოდ არ ხვდება ეხა ამ მანქანას Chrome-ი. და მოდი ჩვენ ეს მანქანა გადავღებოთ, არაფერად გადავღებო ეხა. Ну, цители რაღაცნაირად ხვდება ამ მანქანასაც, მაგრამ არა. ამ მანქანის ფერი უფრო ყვითელი არის, გონი ან ორენჯი, რავი. კარგი, მოდი ნახოთ სხვა ფერები, აბა კიდე. ესენიც კარგი არის, რა თქმა უნდა. მაგრამ მოდი მაინც იყოს, აი ეს ყვითელი. აჰა. იყოს ყვითელი, რატომაც არა და წავედით ეხა, გავიაროთ მოკლედ. აჰა, მოვედი მოკლედ მეგობრებო, ჩემს საყვარელ გზაზე, აი აქ ტესტავ ხოლმე მე მანქანებს და მოდი ეხა ერთი ასეთი რაღაც უნდა გავაკეთო. აჰა. აი ეს. არ გჭირდება ეხა ჩვენ ზედმეტი მანქანები ნამდვილად, ნუ ის მატარებელი, რატომ არ გაქრა, არ ვიცი. მაგრამ აი ესე ჩვენთვის მშვიდად და გემრიელად ვიკატავოთ მოკლედ ამ მანქანით და ნახოთ რა შეუძლია, ესე იგი ისეთი რითაც შეძლეს მოკლედ ჩვენს გაკვირვებას, ნახოთ აბა რამდენად კარგი არის დრიფტი. ნუ საერთოდ არ ვარგა ეს მანქანა სადრიფტავოთ. აი ნახეთ საერთოდ. ნუ ბევრად უკეთესი იქნება ეხა ის Mustang GT-R-ი, რომელსაც ამ მანქანის შემდეგ აუცილებლად გაჩვენებთ ეხა. ჩვენ უნდა გავიარო რამდენიმე კილომეტრი, რა, რამდენიმე მეტრი, ესე ვთქვათ ამ მანქანით. და ნუ მარც ისეთი კარგი არის და მოდი ეხა, რატომ მივდივარ იქით ვერ გავიგე. ამ მანქანით უნდა წამოვიდე აი ამ გზიდან. ხო, ეს არის კარგი გზა აქ. მოდი აქ შევჩერდეთ და დავათვალიეროთ ერთი კიდე ეს მანქანა, აი ნახეთ. ნუ მახინჯი მანქანა არ არის, ლამაზი მანქანაა, მაგრამ იმას ნამდვილად ვერ შეიძლება აი ჩვენს Mustang GT-R-ს. აი მეტია დამეთანხმებით. კარგი, ესე იგი ზღვის ზემოთ ვიმყოფებით, როგორც ნახეთ. და კარგი, აჰა. მოვედი ჩემს სანადრელ ადგილას და უნდა წავიდე საით. სწორად მივდივარ ვითომ? კი. სწორად მივდივარ და წავედით აბა, გადავიდეთ აი იქიდან. მარჯვნივ და იქ არის უკვე ისეთი გზა, რომელიც მე ძალიან მოწონს, ესე იგი. აქ დავადრიფტავთ ერთი, ნახოთ აბა. არა, საერთოდ არ ვარგა ეს მანქანა დრიფტში. მოდი კარგი, დავტოვოთ ეს მანქანა ბარემ, რადგანაც რეზერველი არის ამ მანქანის სიარული. და ერთი წამი აქ უნდა გაჩვენოთ, ესე იგი ამ მანქანის სალონი და მაგიდან დავბრუნდი, ესე იგი ამ მანქანაში ხა მე. აი ესეთი სალონი აქვს, ნუ ლამაზი სალონია ნამდვილად, აი ნახეთ თავისი ლოგო და ეს კამებზეც კი არის ამოტვიფრული, ესე ვთქვათ. და ის რა არის? აი ეს მას ჯოხი ვიტრო აქვს ამოწეული, კარგი, ვერ გავიგე რა არის. და კარგი, გადავიდეთ ესე იგი ჩვენ ამ მანქანიდან. აღარ გვაინტერესებს მოკლედ ეს ყვითელი ფერარი და სად არის, ესე იგი Mustang-ი. აჰა, შევიდეთ აი აქ და ჩამოვაგდოთ ესე იგი ჩვენი სანადრელი მანქანა და ნახეთ რა ასაკრომიც, რა ძალიან მაგრობა აქვს. აი ნახეთ, ნუ რაღაც თლად გადამრიი არ არის, მე მგონი ყვითელი ფერარის სალონი ნამდვილად ჯობდა და სად ჯანდაბაში იქნება ეს მანქანები, ვერ გავიგე. კარგი, დაუმაგროთ ესე იგი modification-ები. აი ესე და ჯანდაბა. მეთქი ესენი არ უმაგრდება, თქო და ნახეთ. ამ შეიძლება, ანუ მოდმენიუდან შეიძლება მეგობრებო რომ დაუმაგროთ ნებისმიერი ბამპერი თუ სპოილერი თუ რაც იქნება, რაც არ არის კარგად GTA-ში, ანუ თვითონ თამაში. ნახეთ რა. აი ძალიან მაგრობა გამოვიდა. აი ნახეთ რა მანქანა არის, პროსტა შეადარეთ ეხა ის ყვითელი ფერარი და აი ეს მონსტრი. ძალიან მაგარი მანქანა გამოვიდა ეს საპროტო ჯამში. კარგი, წავედით ეხა ჩვენ, ჩავედით აი აქით ქვემოთ და ნახოთ აბა დრიფტი რამდენად კარგად გამოსდის ამ მანქანას და ნუ დრიფტი ჯობია, რა თქმა უნდა, ჯობია იმ მანქანას. ეხა მე მგონი ბრეიკები აქვს, ანუ მაქსიმალური დაყენებული, ანუ ნიადაგზე მოჭიდება და მაქინა გამომდინარე არსრიალეს ეხა ისე კარგად ალბათ. აჰა, მოვედი მეგობრებო ამ ადგილას და ნახოთ აბა რამდენად კარგად გამოუვა და ჯანდაბა ეს მე თვითონ არ გამომივიდა ეხა. მე თვითონ ვქენი ძალიან ცუდად, ამიტომ დავგუნდეთ ისე ვქენოთ აი ესე. და აი იქ პატარა მოსახვევი რო არის, აი ვიწრო და პატარა, აი იქ ნახოთ რა გამომივა.
ნუ თლიანობაში აი ეს მანქანა ნამდვილად ჩობია იმ ფერარის ნახეთ წამოვარია კარგი აჰა მოვედით და შევედით აბა ჩანდავა მაგრამ ამას გადმოვახტით ეგ გამოგვივიდა და ხო ესე იგი დავფიქსოთ ახლა ჩვენ ეს მანქანა და წავედით და ერთს გადავხდები ესე იგი ახლა სადმე და მოვრჩები ბარე მაგ ვიდეოს ჩაწერასაც. მოკლედ ხალხ ნუ აი აქედან დაგემშვიდობებით ბარემ უკვე და გადავხდები ბარემ. აჰა. ერთი წამი და აჰა ჩავეშვით მოკლედ ქომოთ. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და თუ ასე არის და ლაიქეთ ეს ვიდეო გამოიწერეთ არხი დააჭრეთ არის ნიშანს პირველები ახლა ტვირთულ ვიდეოზე და დააკომენტარეთ მოკლედ თქვენი აზრი დღევანდელ ვიდეოსთან დაკავშირებით რომელი მანქანა უფრო მოგეწონათ აი ეს დიდი და მხეცი და სწრაფი Mustang GT-R თუ ის პატარა Ferrari ყვითელი თან ამავდროულად ყვითელი ესე იგი წითელი ბევრად ჩობია ახლა აი ყვითელ Ferrari-ს. ხო. კარგით, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.